ძაღლი, ხალხური ზღაპარი. უწინ ძაღლი მარტო ცხოვრობდა. ერთხელაც მოსწყინდა მარტოობა და ისეთი ამხანაგის ძებნა დაიწყო, რომელიც ყველაზე ძლიერი და უშიშარი იქნებოდა. პირველად მგელთან მივიდა. მოდი, მგელო, ერთად ვიცხოვროთო. ძალიან კარგიო, უპასუხა მგელმ და დაიწყეს ერთად ცხოვრი. ერთ ღამეს ძაღლს რაღაც ხმაური შემოესმოდა, ყეფა ატეხა. ნუ ყეფ, ძაღლო, თორემ დათვი გაიგონებს, მოვა და შეგჭამსო, გააფრთხილა მგელმა. ძაღლმა იფიქრა, დათვი ყოფილა ყველაზე ძლიერიო. მიატოვა მგელი და დათვთან მივიდა. მოდი, დათვი, ერთად ვიცხოვროთო. ძალიან კარგიო, უპასუხა დათვმა და დაიწყეს ერთად ცხოვრება. ღამით ძაღლს ისევ რაღაც ხმაური შემოესმა და ყეფა ატეხა. ნუ ყეფ, ძაღლო, თორემ ლომი გაიგონებს და ორივეს შეგჭამსო, გააფრთხილა დათვმა. მაშ ლომი ყოფილა ყველაზე ძლიერიო, იფიქრა ძაღლმა და წავიდა ლომის საძებნელად. იარა, იარა, და როგორც იქნა, იპოვა ლომი. მოდი, ლომო, ერთად ვიცხოვროთო. ძალიან კარგიო, უპასუხა ლომმა და დაიწყეს ერთად ცხოვრება. გავიდა ცოტა ხანი და ერთხელაც ძაღლმა ისევ ატეხა. ნუ ყეფ, ძაღლო, თორემ ადამიანი გაიგონებს, მოიტანს თოფს და სიცოცხლეს გამოგვასალმებსო. მაშ ადამიანი ყოფილა ყველაზე ძლიერი, რა კი ლომსაც მისი ეშინიო, გაიფიქრა ძაღლ და ადამიანის საძებნელად გაიქცა. ბოლოს როგორც იყო, იპოვა. მოდი, ადამიანო, ერთად ვიცხოვროთო. ძალიან კარგიო, მიუგო ადამიანმა და დაიწყეს ერთად ცხოვრება. გავიდა ხანი. ერთხელაც ღამით ძაღლს ხმაურ შემოესმა და ყეფა ატეხა. გამოეღვიძა ადამიანს და ძაღლს მიაძახა. ეცი, ძაღლო, ეცი, არ გაუშვაო. ასე დარწმუნდა ძაღლი, რომ ადამიანი ყველაზე უშიშარი და ძლიერია. მას შემდეგ ძაღლი ადამიანს გვერდიდან არ მოშორებია.